დასაჯდომი ადგილი მართლაც არ არის, ხო, ეგ მოსაწესრიგებელია, მაგრამ მე ევროპის სტადიონზე ვარ ნამყოფი, სადაც მარტო ფეხზედგომის ადგილები არის და გულშამატკივრისთვის ეს პრობლემა არ არის საერთოდ. სტადიონზეც მიდის მსჯელობა და ნელ-ნელა ეტაპობრივად მივალთ ყველაფერზე, რომ სტადიონიც უფრო თანამედროვე და კარგი გახდება. წელს მაგალითად სარწყავი სისტემა არის დაგეგმილი სტადიონზე, რომ გაკეთდეს, რომ მოედანი მოერწყას ხა უფრო ხარისხიანად და კარგად. რაღაც მანქანა დანადგარი, რომ მერე გაიპარსოს ამ ორწყვების შემდეგ და აი ეს რაღაცები არის, ეტაპობრივად ყველაფერი გაკეთდება რა. ეს სტადიონი სულ იმ თემაშია, რომ უნდა გაკეთდეს რა. ყველა მსჯელობს და ყველა ცდილობს, რომ რაღაც მონახოს.